უმაღლესი თეატრალური უნივერსიტეტი, მუსიკისა და დრამის ფაკულტეტი, ანუ ვარ მუსიკლების მსახიობი. მსახიობი ვარ და ვიქნებოდი მეტი არაფერი. მომწონს ის, რომ ვარ ძალიან ერთგული. მომწონს ჩემი თვალები ვიზუალურად, ანუ რაც შეიძლება ითქვას. მომწონს ის, რომ ვარ ძალიან კარგი დედა და შვილი. არ მყავს კომერი, მაგრამ ალბათ ქალი, რომელიც ჩემთვის მისაბაძი არის, ეს არის ანჯელინა ჯოლი, იმიტომ რომ არის ძალიან ლამაზი, არა მარტო ლამაზი, არის ძალიან ეშხიანი, ძალიან ნიჭიერი მსახიობი და არის უკეთილესი ადამიანი, რომელიც ეხმარება ყველა პატარა ბავშვს და უყვარს ყველა. ყველას უყვარს ხოლმე, მაგრამ ძალიან მიყვარს ფეხბურთი, აი ბიჭებით მიყვარს ფეხბურთი და შემიძლია ყურება. მამაჩემთან ერთად და ანუ ბევრ მამაკაცებში, აი ჩვეულებრივად როგორც მამაკაცები გულშემატკივრობენ ფეხბურთს, ისე ესაა. ეხლა დავიწყე ამ ბოლო დროს რაგბის ყურებაც და ძალიან მომწონს. ბევრად უფრო აზარტული არის ვიდრე ფეხბურთი ჩემს საყურებლად და იმდენად ემოციურად უყურებ ხოლმე, რომ ყველას უყვირს, რომ აუ დამშვიდი, დაწყნები, ყველაფერი კარგად არის. ძალიან მომწონს ასევე კალათბურთიც. ანუ ასე თუ ისე რაღაც სპორტული ცვარ. პრეზიდენტობა. ძალიან მინდოდა რომ ყოფილიყავი პრეზიდენტი და ახლა ძალიან დიდი ის არის ნახტომი, მაგრამ მინდოდა ძალიან ყოფილიყავი პრეზიდენტი და მეორე იყო რაც ძალიან მინდოდა ის იყო გამყიდველობა. აი მთელი ბავშვობა თამაშობდი, ჩემი საყვარელი თამაში იყო გამყიდველობანა. ანუ ესე ტანსულებს ვალაგებდი და ხან ბებიაზე ვყიდდი, ხან დედაჩემს დავისვებდი და ესე ვყიდდი და მეორე იყო პრეზიდენტობა, იმიტომ რომ მინდოდა რომ რაღაც ბევრი კეთილი და კარგი საქმეები გამეკეთებინა. ხატვის ნიჭი მინდა მქონდეს განსაკუთრებით, იმიტომ რომ აი ალბათ ყველა ხელოვანი ადამიანი გადმოსცემს თავის შინაგან სამყაროს ემოციას იმით, რაც გააჩნია თქვა სიმღერით. მაგრამ ჩემი აზრით ყველაზე კარგად და ლამაზად შეიძლება ეს გამდმოსცე ხატვით და აი ამ ფერებით და შენ რაღაც წარმოსახვით, ანუ გადმოიტანო შენი შინაგანი წარმოსახვა და შინაგანი სამყარო ფურცელზე, რაც ძალიან მაგარი ნიჭი და სამწუხარო არ მაქვს. ხილამურებს ეს რეალი. არ ვიცი რა მოხდება ჩემ ცხოვრებაში, წინასწარ ესე არასოდეს არ გავაკეთებ, ვერ ვიტყვი, მაგრამ ერთადერთი რაც არის, არასოდეს არ უღალატებ ჩემ შულს. და არ მივატყობ. აი ოლთვის ამბობ ხოლმე, რომ ამჯერე იმ ადამიანების, ვინც იძახიან, რომ აი რაღაც არაფერზე არ ნანობენ, არ არსებობს ცხოვრებაში რაღაც ისეთი არ მოგივიდეს, რაზეც არინანო ადამიანმა. არსებობს ბევრი, არა, მაგრამ ერთი ისეთი რაღაც არსებობს ჩემ ცხოვრებაში, რასაც ნამდვილად ძალიან ვნანობ და მინდა რომ არ არსებობდეს ეგ პერიოდი ჩემ ცხოვრებაში. ჩემ ყოფილ მეუღლესთან, ბექასთან. ჩემ მეუღლე ბექა იყო ჩემი პირველი სიყვარული, ჩემი პირველი კოცნა. და ყველაფერი, თუმცა ზუსტ დარწმუნებული ვარ, რომ უფრო დიდი სიყვარული მელის წინ და იმედი მაქვს და ველოდები. ნუ არ არსებობს დედა, რომელიც ამას არ იტყვის, იმიტომ რომ ეს არის ის წუთები, რაც აი რაღაც სასწაულია ყველა ქალის ცხოვრებაში, როდესაც პირველად ხვდები შენ შულს. მინდა ძალიან იმის თქმა, რომ ქართველი ხალხი უნდა ვიყოთ უფრო პოზიტიურები, უფრო კეთილები, ერთმანეთი არ უნდა ვლანძღოთ, ძალიან ცუდია ეს, როდესაც თუნდაც ცნობილ ადამიანებს რაღაც კომენტარებში ან რაღაც სადღაც ლანძღავენ და რაღაცას იძახიან მათზე, იმიტომ რომ ყველა ადამიანს თავისი ცხოვრება აქვს, არასოდეს არ უნდა ილაპარაკო ადამიანზე ზედმეტი და არ უნდა გაჭორო სანამ მის შინაგან მდგომარეობას შენ არ გაიგებ. ეს ჩვენ ძალიან ძალიან გვწყინს და ძალიან მოქმედებს ჩვენზე, ასე რომ ის ადამიანები, ვინც ჩვენს მიმართ ცუდად არიან განწყობილები, უფრო ბევრი პოზიტივი გაასხიონ და უფრო ბედნიერები ვიქნებით ყველა. სცენაზე დგომა კამერასთან, ერთობა, ხალხის სიყვარული, აპლოდისმენტები,
ემოციები, ყველაფერი, ადრენალინი, ყველაფერი აბსოლუტურად ძალიან მაგარია ჩემ პროფესიაში. სხვა არც მინდა საერთოდ რომ არსებობდეს. მაქვს ძალიან ბევრი სისურელი მაქვს გაკეთებული, იმიტომ რომ ხანდახან ცანცარას ვარ ხოლმე ესეთ. გოგოშკურად ამდის ხოლმე რაღაც სისულელეებს ვაკეთებ. ჩემი გარემო, ჩემი მშობლები, ოჯახი, მეგობრები, ჩემი შვილი, რაც ყველაზე დიდი და კარგი საჩუქარი მაქვს ცხოვრებისგან. ჩემი ქუჩა, ანუ მოგონებები, ყველაფერი რაც გამაჩნია, ყველაფერი კარგია. აი განვიცდი ნეგატიურ ემოციებს, ნეგატიურ კომენტარებს, ნეგატიურ დამოკიდებულებას ჩემ მიმართ უცხო ადამიანებისგან ძალიან განვიცდი. არ მჯერა რომ როდესაც ორი ადამიანის ურთიერთობაში გაჩნდება ბზარი, მე იმ ბზარის შევსება რაღაცასთან რაიმეს შეუძლია. ლენი კრავიცი, ჯუდ ლოუ, კოლინ ფარელი. მინდა გავიცნო ადამიანი, რომელსაც აქვს ექსტრასენსული ნიჭი, რომელიც ბევრ რაღაცას მომიყვება ჩემ თავზე. სამწუხაროდ ესეთი არ ვიცი, ვინ არის. ერთი ვიცი, რუსეთში არსებობს ესეთი ქალი, რომელიც გასწრებაც ძალიან მინდა. ხო, ცხომეთყობა, რომ ყველაფერი მიყვარს. გემრიელი საჭმელი ყველა მიყვარს, მაგრამ ნუ თუ ნუ ქართული რა თქმა უნდა, თან მეგრელები ვართ მთელი ოჯახი და გემრიელი საჭმელები კეთდება ჩვენთან. ეს ცნობილია, რომ ჩვენ ოჯახში ყოველთვის დედა აკეთებს სასწაულ საჭმელებს. მე ძალიან გემრიელ საჭმელებს ვაკეთებ სხვა შორის და ყველაზე მეტად რაც მიყვარს, ეს არის სუში. ძალიან მიყვარს. ნუ აზიური სამზარეულო, ჩინური სამზარეულო და იაპონური განსაკუთრებით. ანუ ხშირად ვამბობ ხოლმე, რომ მე ესე ვფიქრობ ჩემი აზრით, ანუ ხას უსმევ ხოლმე, რომ მე ესე მგონია და უკეთესი იქნებოდა, ანუ პირდაპირ არ ვეუბნები ხოლმე ადამიანებს, რომ ეს ესე უნდა იყოს. მე ესე ვფიქრობ ჩემი აზრით, აი ეს არის ფრაზები, რომელიც ხშირად მიყვარს. ბევრი რაღაცის მჯერა. მე საერთოდ ზოდიაქოთი ვარ თევზები და ჩვენ ზოდიაქოს აქვს ეს თავისი საკუთარი სამყარო და რაღაც გაფრენები და ბევრი რაღაცის მჯერა ისეთების, რაც ბევრს არ იჯერა. მჯერა, რომ არსებობს მეორე სამყაროც, თქვათ რაღაცა, სადაც პარალელური სამყარო. სისულელეებს ვიძახი, იმიტომ რომ ნუ ესე არის, ესე მჯერა. მჯერა კიდე უფრო რეალურად იმის, რომ აუცილებლად ძალიან მალე მეწოდა დიდი სიყვარული და ვიქნები ძალიან ძალიან ბედნიერი და იმის მჯერა, რომ ყველა ძალიან კარგად იქნება და უფრო მეტი პოზიტივი და სიკეთე იქნება ჩვენთან. ბოლოს როდის ვიტირე არ მახსოვს, ალბათ რაღაც წინა კვირაში, რაღაც ფილმზე ან რაღაცას. არ მიყვარს ამ თემაზე ლაპარაკი და ყოველთვის მიწევს, იმიტომ რომ არ მსიამოვნებს, მაგრამ როდესაც ვიყავი ფეხმძიმე და როდესაც ბექა წავიდა ჩემთან. ნინასთან, იმიტომ რომ ნინა ჩემი შვილია. ეს არის ადამიანი, რომელიც ჩემს მიმართ იმ ხელა სიყვარულს გამოხატავს და იმდენად მტენის დადებითი ემოციებით და აი როცა გრძნობ რომ ვიღაცას ყველაზე მეტად უყვარხარ, აი ამაზე დიდი ბედნიერება არაფერი არ არის და მე და ნინა ვართ ადამიანები ალბათ რომლებიც ვიქნებით ყოველთვის აი ძალიან მაგარი მეგობრები პირველ რიგში და მე ნუ რა თქმა უნდა ძალიან მაგარი დედა და შვილი. ჩემს ოჯახი ნიშნავს ის რაც შექმნა დედაჩემმა და მამაჩემმა. იმიტომ რომ ჩვენი ოჯახი არის ძალიან დიდი, მე მყავს სამი და, კერა ორი და, სამნი ვარ ცულ. ჩემი დები გათხოვილები არიან, ჩემი დიშვილები და ეს ყველაფერი არის დედაჩემს და მამაჩემის შექმნილი. და როდესაც მათ ურთიერთობას ვუყურებ, აი სულ მეფიქრება, რომ აი ეს არის ოჯახი, ნამდვილი ქართული ოჯახი, თავისი ტრადიციებით, სიყვარული, სითბოთი და ურთიერთკაცით. ნუ ალბათ ისევე ეს თემა, ისევე ეს თემა არის, იმიტომ რომ ჩემი მეუღლის მერე იყო ადამიანი, რომელთანაც ასევე მქონდა რაღაც ურთიერთობა, ანუ სასიყვარულო შეყვარებულებივით ვიყავით და მანაც ესე დაწუდა დამთავრა ჩემთან ურთიერთობა და ძალიან მეტკინა გული. არ მცხვენია არაფრის, იმიტომ რომ არ გამიკეთები არაფერი ისეთი რაც სასირცხვილოა. არ მცხვენი. Ну, სანამ არ გავხდები და კარგ ფორმაში არ ჩავდგები, არ ჩავიცვა ძალიან მოკლე იუკას დანარჩენი, რა ვიცი, სცენაზე ვდგავარ და შეიძლება დამჭირდეს რაღაცების ჩაცმა. წონის. კოლინ ფარელი და ლენი კრავიცი. გორგოძე, რა თქმა უნდა, ქართველი ყველაზე მაგარი.
მობილური სუნამო და სახლის გასახლება. ჩემი დილა იწყება ძალიან სასაცილოდ, იმიტომ რომ ჩემი დიშულები ცხოვრობენ ჩემთან. რა თქმა უნდა, დილით ყველა სკოლა, ბაღი და პირველი რაც ხდება თვალს სანამ გავახელე, ეს არის რომ სამი ბავშვი ერთად მახტება თავზე და ანუ ესე მაღუძებ რომ თიკა გაიღვიძე და ანუ აი ეგრევე ვარ უკვე ენერგიაზე რომ სამი ბავშვი უნდა მოუარო, ჩააცვანინა, გავამზადო, რაღაც გაუშვა და მე ვიძინებ სხვათა შორის, ანუ ესეც მაქვს. მეორე პარტია ძილი მაქვს ხოლმე და მე თავიდან ვიღვიძებ უკვე ჩემ საქმეებზე, როცა მივდივარ. უფ, ძალიან ბევრი ჭორი გამიგია ჩემზე, იმდენი და ისეთნაირი, რომ აი ზოგი ძალიან ბოროტული იყო, ზოგი ძალიან სასაცილო იყო. და მიუხედავთ იმისა, რომ არ ვარ სკანდალური პიროვნება ზოგადად, უბრალოდ მიყვარს ძალიან გულწრფელად ლაპარაკი და ნუ არ მომალავ ხოლმე, რასაც მეკითხებიან, იმას პასუხობ. და აქედან გამომდინარე, ყოველთვის ჩემზე ბევრს ჭორაობენ ხოლმე, მაგრამ არ სიამოვნებს, არ მიყვარს ცოტა ჭორაობენ ჩემზე. უკვე ის როგორ მაქვს გაწვრთნილი თვალი, რომ აი სადღაც რო ზივართ ხოლმე, ის შორს უკვე ვიღაცა ოდნავ თვალებს რომ მოჭუტავს და ჩემსკენ გამოიხედავს, უკვე ვიცი ჩემზე რას ლაპარაკობენ ხოლმე და ის შემიძლია რომ პირდაპირ მოუყვე რას ლაპარაკობენ ჩემზე, ასე რომ მიჩვეული ვარ ამას, მაგრამ არ მიყვარს ჭორაობა. მე არ ჭორაობ ზოგადად. აუ აი ძალიან მაგარი ბავშვობა მქონდა. ერთ-ერთი ალბათ საუკეთესო წლები ჩემ ცხოვრებაში ჯერ კიდევ წინ მაყოლებ. იმიტომ რომ მე ვიყავი 9 წლის, როდესაც ჯეირანი ჩავწერეთ, გადავიღეთ და ვიყავი ძალიან ისეთი გამორჩეული კარგი ბავშვი. თან არასოდეს არ მქონია ეს რომ აი თავში ამარდნო და რაღაც პირიქით ვიყავი აი ძალიან ისეთი ავალი და თავისუფალი ბავშვი და ანუ ძალიან მაგარი ბავშვობა მქონდა, ბევრი კონცერტები მქონდა, ბევრი მოგზაურობები მქონდა, ძალიან ბევრი აპლოდისმენტები, ბევრი თაყვანისმცემლები და აი ყველაფერი რაც დღეს მინდა რომ მქონდეს, მქონდა ბავშვობაში. არ მქონია არასოდეს. და ყოველთვის ვეხმარები ადამიანებს, ვისაც ამის პრობლემა აქვს ხოლმე, იმიტომ რომ მადლობა ღმერთს, რომ ვარ ძალიან ძლიერი ადამიანი შინაგანად, შემძლია გავუძლო ალბათ ყველაფერს. და ეს იმის დამსახურებაა, რომ ხოლმე ჩემი თავი მეხმარება ამ ყოველფრის და ანუ გადატანაში და ყოველთვის ჩემ თავს უტარებ ხოლმე ტრენინგებს, რომ შენ ყველაზე კარგი გოგო ხარ, შენ ძალიან ძლიერი ხარ, შენ ამას შეძლებ, ესე და ეს ძალიან მეხმარება. ასე რომ დეპრესია ჩემგან ძალიან შორს. სიმაღლის, სიბნელის და არ მიყვარს, ანუ არ მეშინია, მაგრამ არ მიყვარს მარტოობა. ჯერ 24 წლის ვარ, ჩემი ცხოვრება ჯერ არ დამთავრებულა და ჯერ ძალიან ბევრი რაღაც მაქვს წინ, რაც მიზნად მაქვს დასახული, რაც ჩემი ოცნებაა, რაც გეგმებში მაქვს. ნაწილობრივ შედგა, იმიტომ რომ ალბათ ყველა ქალის ფუნქცია თუ როგორც უნდა ვთქვა, არ ვიცი, როდესაც ღმერთია ჩენს, არის ის რომ გახდეს დედა. და მე შევასრულე და მე ვარ უკვე დედა. ანუ ეს უკვე შევასრულე, ახლა უკვე უნდა ვიყო ძალიან წარმატებული. თავი ეს არის შანსი. ვარ ძალიან მეგობრული, ადვილად ჩავდივარ ურთიერთობაში ნებისმიერ ადამიანთან. ვარ ძალიან თბილი. და ცუდი რაც მაქვს ის არის რომ ვარ ძალიან არ ვარ პუნქტუალური, აგვიანებ ყველგან. და ალბათ თან კარგია თან ცუდია, მაგრამ ძალიან პირდაპირი ვარ. შემძლე პირდაპირ უთხრა ყოველს ყოველთვის. არ მომერიდება. ბევრი ამის ამბობენ ჩემზე. გაჩნია ვინ ამბობს. ამბობენ რომ ვარ ძალიან სუქანი. და ისეთი რაღაცნაირი პლანკი მოუქნელი, თუმცა საკვარი ვარსკვლავის მერე პირიქით რამ სუქანია და რა კარგად მოძრაობს იყო. კიდე ამბობენ რომ ვარ ძალიან გულნატკენი ჩემი ყოფილი ქმისგან, ეს ისე არ არის. ან გადამიარა, გამიარა და ვარ ძალიან ლაღი და ძალიან ბედნიერი. ამბობენ იმასაც რომ ვარ ძალიან ნიჭიერი მსახიობი და ძალიან მიხარია ეს მიხარია ყველაზე მეტად. ჭორიკანა ადამიანებს ვერ ვიტან, განსაკუთრებით ვერ ვიტან ჭორიკანა ბიჭებს. აი ვერ ვიტან მიზისხებს. აი
მაცვია ჩემს ყოველი ფილმის მაისურიც, ეს არის I Origins, ესეთი ფილმი არსებობს, ასევე Only Lovers Left Alive, ასე ქვია ფილმს. და ჩემი ბავშვების ყოველი ფილმი არის, ზუსტად ტიმ ბარტონის ფილმი, ედვარდ ხელებ მაკრატელა, მე მგონი ესე ქვია. რაც არ უნდა გადამიხადონ, არ ვიზავ. ვერ გადმოხტები პარაშუტით. მაგალითად. ვერ ასოდეს. ბრაზილიაში დავიბადებით. დავიქნებოდი ძალიან ბედნიერი და ხოცვარ, მაგრამ კარგი იქნებოდა. განსხვავდები იმით, რომ ალბათ ცხოვრებისეული გამოცდილება, ჩემი ასაკის გოგოებიდან განსხვავდება ალბათ, ჩემი გოგო ასაკის გოგოებისგან განსხვავდება იმით, რომ უფრო ბევრი გამოცდილება მაქვს ცხოვრებაში. და ბევრი რაღაცის ფასი ვიცი, არ მიყვარს ზედმეტად პრანჭვა, ზედმეტ რაღაცების ლაპარაკი და ვარ ისეთი, როგორიც ცხოვრებაში ვარ და არასდროს არ ვთამაშობ. ფული მინდა რომ გქონდეს, ძალიან ბევრი ფული, რა თქმა უნდა, ყველას უნდა გქონდეს. და იმდენ კარგ რაღაცას გავაკეთებდი, ბევრი ფული მქონდა, ზუსტად ვიცი, რომ აი ძალიან ბევრ ბავშვს დავეხმარებოდი გაჭირვებულებს, იმიტომ რომ ეს არის ჩემი ყველაზე დიდი ტკივილი და აი ქუჩასიც რომ მივდივარ და პატარა ბავშვებს ხედავ ხოლმე, აი ხელგამოწყულს, ჩემთვის ეს არის აი ვერ გეტყვით რამ ხელა რაღაც გულის ტკივილი, იმიტომ რომ მე შვილი მყავს უკვე და ვიცი რაც არის ხარ პატარა და აი ეს ჩემთვის ძალიან მოგხმობს. ყველაფერი მავიწყდება, ყველაფერი სადღაც რჩება. და სულ მაკონტროლებ ხოლმე თუ ჩემი მეგობრები არიან ან ჩემი მშობლები, რომ ის არ დაგჩეს, ეს არ დაგჩეს. ანუ ზოგადად ვარ, ცოტა გონება გაფანტული მაქვს ხოლმე რაღაცებს. ინტელექტით, ჩემი აზრით, თვალებით. პირველ რიგში, იმიტომ რომ როდესაც ადამიანს თვალებში შეხედავ და აი რაღაც სიღრმეს დაინახავ, აი ეს არის ჩემთვის სექსუალურობა და არა ის, რომ გამოღებული კაცია და მაგარი ტანი გაქვს და რაღაც კარგი ფორმები. როის მანქანა რომ მქონდეს, მომავალშიც წავიდოდი და წარსულშიც, ორივე მაინტერესებს. აღონ ძალიან ისეთ ღრმა წარსულში წავიდოდი, სადაც ეს რაღაცებს ნახავდი, რაც არ ვიცით, მაგალითად ისტორიულადაც ჯერ კიდევ დაუზუსტებელი ფაქტებია. ასევე მომავალს ნახავდი, აი აღონ ისეთ მომავალს. ძალიან შორ მომავალს მაინტერესებს მართლა, იქნებიან თუ არა ეს რობოტ ადამიანები და აი, ხო როგორი იქნება მომავალი. წინა ცხოვრებაში ბიჭი არ ყოფილვარ, მე მგონი არასოდეს. მაგრამ არ მგონია რომ კაცი ყოფილიყავი, ალბათ ქალი ვიყავი და ისეთი ძლიერი ქალი ვიყავი ალბათ მაშინაც. და იქიდან მომყვება ეს რაღაცები. და ალბათ საქართველოში არ ცხოვრობდი სადღაც. ევროპაში ხა ვიგონებ. არ ვიცი, არ მიფიქრია მაგაზე, რაც მინდა ის თქვი, ალბათ ევროპაში რაღაც кай ხალი. როგორ ვიცით? მე მგონი არაფერს აღარ გაუწდება ეს ხალხი, არ ვიცი, ისეთ სასწაულს არაფერს აღარ გავაკეთებ, მე ისე ვფიქრობ, მაგრამ ნუ ალბათ გაუწდებია თუ ძალიან სამზნობლად დავიკლებ წონაში და მე ბევრს ულაპარაკებებ და უხარდებით. ნუ იგივე ეს ვთქვი, რომ ვურჩევდი, რომ ყველას დასაქმდეს თავისი საქმე, გააკეთოს ის, რაც უნდა და შემდეგ უკვე ნაკლებად ჩაიხედებიან სხვების ცხოვრებაში, ნაკლებად დაინტერესებს ის, როგორ ცხოვრობ, იმან გააკეთა რა გააკეთა, რა შეეცვა, როგორ მოიქცა, იმიტომ რომ ყველას ექნება თავისი საქმე, ექნებიან დაკავებულები და რა თქმა უნდა ეყარებათ, თუ ეყარებათ ის საქმე, უფრო მეტეს ბოლომდე დაიცლებიან და უფრო მეტი პოზიტივი იქნება, უფრო ნათელი იქნება ყველაფერი და აღარ იქნება ამდენი ნეგატივი და ამდენი მოწყენილი და ესეთი დაგრძული სახე. შრომის მოყვარე ადამიანებს და ასევე ოფისებ ადამიანებს, რომლებსაც არაფერი არ გააჩნიათ იმისთვის, რომ მიაღწიონ წარმატებას, მაგრამ აღწიონ წარმატებას.